მოგესალმებით, ქვენ უყურებთ დობარხს. მიუხედავად იმისა, რომ მეცნიერებას ბევრი რამის ახსნა შეუძლია, ეს იმას არნიშნავს, რომ დედამიწაზე კვლავ არ არსებობს იდუმალი და მისტიკური ადგილები. მე წარმოგიდგენთ ასეთი ადგილების ათეულს. მოდით დავიწყოთ. პირველი. კანიო კრისტალეს კოლუმბია. კანიო კრისტალესი მდინარეა, რომელიც კოლუმბიის ერთ-ერთ რეგიონ სერენია დელა მაკერანაში მდებარეობს. ეს მდინარე მსოფლიოში ყველაზე ლამაზი მდინარის სახელითაა ცნობილი. მთელი წლის განმავლობაში სრულიად უბრალოდ გამოიყურება. თუმცა სექტემბერსა და ნოემბერს შორის, როცა ტენიანი და მშრალი სეზონები ერთმანეთს ენაცვლება, ის სხვადასხვა ფერებს ღებულობს. მის კალაპოტში გაზრდილ უნიკალურ მცენარეებთან ერთად წყალიც მუდმივად ფერადია. არის წითელი, ვარდისფერი, ლურჯი, მწვანე და ყვითელიც. მეორე. მთა სანქიქშანი. ჩინეთში ეს მთა ტაოისტების წმინდა ადგილია და ხშირად ღმერთების ბაღის სახელითაც მოიხსენიებენ. ამ ადგილზე უამრავი საინტერესო და უშოული ფორმის ტყიანი გრანიტული სვეტები და გამოვლინებებია. აქ ამინდი მუდმივად იცვლება, ამიტომაც ყოველ წელს 200 დღით მაინც აქაურობა ნისლითაა დაფარული, რაც ამ ადგილს კიდევ უფრო სხვაპროლს ხდის. ამ მთის სტუმრებმა აღიარეს, რომ აქ ძალიან უშოულო და სრულიად წარმოუდგენელ სიმშვიდეს გრძნობენ. მესამე. მფრინავი გეიზერი. ამერიკის შეერთებულ შტატებში. ის წარმოადგენს სამი დიდი ფერადი მიწაყრილის კოლექციას, რომელიც მუდმივად ისრვის ჰაერში წყალს 5 ფუტის სიმაღლეზე. ის შემთხვევით შეიქმნა 1916 წელს, როცა იქაურობას ბურღავდნენ. ის 1960-იან წლებამდე ნორმალურად მუშაობდა, თუმცა შემდგომ მისი კედლებიდან ცხელმა, გეოთერმულმა წყალმა ამოხეთქა. დაშლილმა მინერალებმა შეკავშირება დაიწყეს და წარმოქმნეს ეს დიდი ფერადი მიწაწყლები. მფრინავი გეიზერი ძალზე დიდუმალი ადგილია, იმიტომ რომ ის კერძო ტერიტორიაზეა და ვერცერთი ტურისტი ვერ ნახულობს მას. მეოთხე. აოკიგარა, იაპონია. ეს არის ტყე, რომელიც მთელს იაპონიაში ყველაზე ცნობილი ტყეა. 3500 ჰექტარიანი ტყე სავსეა სქელი და ერთმანეთში გადახლართული ხეებით. ამ ადგილს ბევრი ლეგენდა უკავშირდება მოჩვენებებზე, დემონებსა და სულებზე. ხალხი დღემდე ფიქრობს, რომ ეს არსებები ამ ტყეში კვლავ დაწესწიან. სამწუხაროდ ეს ადგილი მსოფლიოში მეორე ყველაზე ცნობილი ადგილია თვითმკვლელობებისთვის. 1950-იან წლებიდან 500-ზე მეტმა ადამიანმა მოიკლა იქ თავი. მეხუთე. ბერმუდის სამკუთხედი. ის ატლანტიკის ოკეანეში მდებარეობს, ბერმუდას, ფლორიდას და პუერტო-რიკოს კუნძულებს შორის და მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ადგილია. ამ ადგილმა დიდი ყურადღება მიიქცია აქ მოულოდნელად და უხსნელად გამქრალი თვითმფრინავების, გემებისა და ადამიანების გამო. არავინ არ იცის ზუსტად ამ ყველაფერს რა იწვევს, თუმცა ძალზე ბევრი და უჩვეულო თეორიები არსებობს ამ საკითხთან დაკავშირებით. ზოგი ფიქრობს, რომ აქ ზღვის ურჩხულები ბინადრობენ. ზოგს გონია, რომ უცხო პლანეტელების ნახელავია და ზოგიც ამინდს აბრალებს. მე-6. მოგუიჩენგი ჩინეთში. ეს უდაბნოა, რომელიც ჩინეთის ერთ-ერთ რეგიონ ხინჯიანგში მდებარეობს. სახელი ზუსტად ითარგმნება როგორც სატანას ქალაქი ან ეშმაკის ქალაქი. სანამ უდაბნოს გავლით მიტოვებულ ქალაქამდე მიხვალ, იქ ნამყოფთა თქმით ბევრი უცნაური რამ ხდება. მათი თქმით აქ ბევრი მისტიკური ხმა გაუგიათ. უცნაური მელოდიები, გიტარის სიმებზე აწყობილი მუსიკა, ბავშვის ტირილის ხმა და ვეფხვის ყრიალიც. ეს ხმები დღემდე დაუდგენელია, საიდან მოდის ან რანაირად ჩნდება. მე-7. რიჩატის სტრუქტურა. რიჩატის სტრუქტურა ასევე ცნობილია, როგორც სირახის თვალი. ის სირახის უდაბნოში მკვეთრად გამოიკვეთება მკაფიო და მრგვალი გეოგრაფიული ფორმებით. ის დაახლოებით 50 კილომეტრი სიგანისაა და ალბათ ვერც შეამჩნევდი იქ რომ იდგე. სამაგიეროდ კარგად დაინახავდი ჰაერში რომ იყო, ან თუნდაც კოსმოსიდან. თავდაპირველად ფიქრობდნენ, რომ ის ასტეროიდების ზემოქმედების შედეგად წარმოიშვა, ხოლო შემდეგ კი ვულკანის ამოფრქვევით. მაგრამ ახლა ფიქრობენ, რომ ის ერთი პერიოდი მრგვალი ქვიანი წარმონაქმნი იყო, რომელიც დროთა განმავლობაში დაიშალა. მაინც ამოუხსნელია, რატომ აქვს მას ასეთი ზუსტი შესანიშნავი წრის ფორმა და მის შიგნით პატარა წრეებიც, ერთმანეთისგან თანაბრად დაშორებული როგორ არიან. მერვე. პამუკალეს ტრავერტინის აუზები თურქეთში. ტრავერტინის აუზები ძალზე ლამაზი და იდუმალებით ახსავსია. წლების განმავლობაში თეთრმა მინერალმა ტრავერტინმა ერთად თავი მოიყარა ცხელი წყლების მახლობლად და წარმოიშვა თეთრი ტერასები. ამ თვალის მომჭრელად თეთრ ბუნებრივ აუზში სუფთან კრიალა ცისფერი წყალია. ის დაახლოებით 2000 წელია რაც არსებობს
და ალბათ კიდევ დიდი ხანი იარსებებს. მე-9 მაკმურდოს მშრალი ხეობა, ანტარქტიდა. ეს ხეობა შესაძლოა ყველაზე იდუმალი ადგილი იყოს მთელს მსოფლიოში. ეს ნაკლებად ცნობილი ადგილი ერთ-ერთი ექსტრემალური უდაბნოთაგანია და შესაძლოა მთელ მსოფლიოში ყველაზე მშრალი ადგილიც იყოს. წელიწადში ძალიან მცირე რაოდენობის ნალექი მოდის, რაც ძალზედ გასაკვირია, როცა ყინულითა და თოვლით დაფარული ანტარქტიდის შუაში მდებარეობს. აქ არანაირი თოვლის ნასახიც კი არ არის, ასევე არანაირი ხმელეთის მცენარეულობა არაა, თუმცა ზოგი ლიქენი, ხავსი და ნემატოდები კვლავ გვხვდება. მეცნიერები ამბობენ, რომ ეს ადგილი ყველაზე მეტად მსგავსება მარსის გარემოს. და ბოლოს მე-10, თარორაიმა, ბრაზილიაში. თარორაიმა ძალზედ უჩვეულო ფორმისაა, იმიტომ რომ ბოლოში იმის მაგივრად რომ იყოს წაწვეტებული, პირიქით ფართოვდება და წარმოქმნის დიდ პლატოს. ის მსოფლიოში ერთ-ერთი უძველესი გეოლოგიური წარმონაქმნია, რომელიც ქარითა და წვიმით შეიქმნა. პლატო ხშირად ღრუბლებითაა დაფარული. აქ ფლორისა და ფაუნის ძალიან უცნაურ წარმომადგენლებს შეხვდებით, რომლებიც სხვაგან არ არიან. დღეისათვის სულ ეს იყო, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.